საკრუიზო ტურიზმი, მსოფლიო გამოცდილება და მისი განვითარების პერსპექტივები შავი ზღვის რეგიონში. თემაზე ბათუმის საზღვაო აკადემიის ორგანიზებით კონფერენცია გაიმართა. კონფერენციის მიზანს ამ დარგში არსებული პრობლემების გაცნობა და საკითხის მოგვარების ერთობლივი გზების შემუშავება წარმოადგენს. კონფერენციაზე დარგის განვითარებისთვის ერთ-ერთ უმთავრეს ამოცანად ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა, კადრების მომზადება, ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვა დასახელდა. აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილის თქმით, საკრუიზო გემების რაოდენობა 2013 წელს 2012 წელთან შედარებით 60%-ით გაიზარდა. წელს დეპარტამენტში იგივე მოცულობით ზრდას ელოდებიან. დარგის განვითარებისთვის ხელშეწყობა საკრუიზო გემებზე შეღავათიანი გადასახადების დაწესებითა და ნავსადგურის მოწყობის მხრივ სფეროში ჩართული სხვადასხვა უწყებებიც გეგმავს. დღესვე საკრუიზო ტურიზმის თემაზე წიგნის პრეზენტაციაც გაიმართა. მიზანი მისი არის, რომ ერთად შეიკრიბოს სახელმწიფო სტრუქტურების, ბიზნეს სტრუქტურების, საგანმანათლებლო დაწესებულებების წარმოადგენლები და ერთად განვიხილოთ ის პრობლემები, რომლებიც არსებობს საკრუიზო ტურიზმის განვითარებასთან მიმართებაში და დავსახოთ ერთად გზები ამ პრობლემების მოგვარების ერთობლივად უნდა განვითარდეს და არა რომელიმე პორტისთვის ან ქალაქისთვის. აქედან გამომდინარე ერთი რომელიმე ორგანიზაცია და წესებულება, თუნდაც ქალაქი ან რეგიონი ვერ შეძლებს მის განვითარებას, ამიტომაც კომპლექსურობა ეს არის მთავარი. Royal Caribbean-ის პროექტი, რომელიც პორტის რეკონსტრუქციას და ინფრასტრუქტურის განვითარებას გულისხმობს, პროცესშია და დიდი იმედი გვაქვს, რომ 2015 წლიდან უკვე ესე ვთქვათ ოპერაციულ ფაზაში გადავა. თუ 2012 წელს 13-თან შევადარებთ, გვქონდა 60%-იანი ზრდა და 2014-შიც 60%-იანი ზრდა არის მოსალოდნელი იმ გემების რაოდენობიდან გამომდინარე, რომელიც მოსალოდნელია წლევანდელ წელს 2014-ში.